哎，还在腿，是还在哪里？ამ მომენტში მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის მოსახლეობის ჩართულობა. თქონდა არ არის სასიამოვნო, როდესაც სახლში ხვდებით ამ მავნებელს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია და გადამწყვეტია, რომ ვებრძოლოთ ამ მავნებელს მექანიკური მეთოდით და იმ დაშვებული პრეპარატებით, რომელიც გამოიყენება ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისად სახლის პირობებში. რადგან ვიცით, რომ ერთი განადგურებული მავნებელი მომდევნო სეზონზე ნიშნავს რამოდენიმე ათას განადგურებულ მავნებელს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ბრძოლა სახლის პირობებში, როდესაც შევნიშნავთ იგივე გამოვიყენოთ მარტივი ტიპის და დამჭერები, იგივე ღამის ანათი და შემდეგ საპნიანი წყლით სავსე ჭურჭელი დაედგმება ქვემოთ და ეს მოქმედებს, ასე ვთქვათ, ესეთი სამუშაო ნაზავი ამ მავნებელზე და კლავს. ასევე ჯანდაცვის სამინისტრომ გამოუშვა საინფორმაციო ბროშურა, სადაც დატანილია ეს ძირითადი პრეპარატები, რომელიც მოქმედებს ამ მავნებელზე და რომელიც გამოყენებას დაშვებული არის სახლის პირობებში.